Mogę sama być ciemu namazonego rogo, rogo chaczu gurgi kitchot. Mowę di sam sahuridean ga da kan tu li magram widuję wiska daleba jak ty suli kodrat kmont. A mi tom, kada wyrob czym sama mus raskawa kati, to jest rawa cebiska gitwą mi desa, czy mieli deser di da se szim. A da ho martla wicze, mi kit chyba chyl zira max. Czym me ulestan jertat, witamasze ci dał banada, my cała gierogórc czas. Bora, bora. Musi sama mozga mówi, że katra mi skapi nie da. Zamgarga tic alga u moradga, nie miała ciba. Nie miała modis suski się modgoma. Chore, mi darom... Simat legit hat, mi do darom მომე ხარშა და შემდეგ მაგისი ბულიონი გამომერენებინა ბრინჯის მოსახარშად. მაგრამ სახში რომ მოვედი, უკვე დამხვდა მოხარშული ბრინჯი და ჩვენ პირველად ხოლმე ძალიან ხშირად გაყინულ აჯებ სანდალს, ძალიან გებრიელი იყიდება, სიმართლე გითხრათ, მინდა გაყინულია, აი კონსერვებისა. Ხოდა ჩემ მეუღლეს ჰქონდა ეგ გაკეთებული ბრინჯი, ჰქონდა ხორცი შემწვარი თავისთვის და ეს აჯებ სანდალი. Და სულ დავინახე მეთქი მე რაღაც გავაკეთებ ბრინჯს ახლა, ხო? აღარ აქვს აზრი. ახლა როგორც ყოველთვის გადავავლებ ერთ წყალს. გავრეცხავ კარგად, მოვაჭრი რაც ზედმეტია. კანი, კონი, რაც ზედმეტი გადმოჭრის. Ახლა გუგუეებო და ვიჭრებო მუხურებ ამ ქაზამს და რაღაცა ჩანს კარგი ცხიმიანი. ამიტომ მე მგონი დავდგა მოსახარშად, რომ გქონდეს გემრიელი ბულიონი და გამომივა ესეთი გემრიელი ბულიონი. მე მგონი ამას მე დავდგა მოსახარშად ჯობია. რადგან შემწვარი ჩვენთან ქათამი იჭმება ერთ ჯამაზე. თუ მოხარშავ ამას, ორი ჯამა მაინც გვექნება ბულიონთან და ცალკე შემდეგ ქათამი. და ხან მე ძალიან ხშირად როცა ხარშავ, ჩება თეთრი ფილეები და მაგ თეთრ ფილებს შემდეგ ვიყენებ სალათისთვის. ჩემოკარგებო, მინდა რომ ახლა გავაკეთო რაღაცა უცხო, სახში მაქვს ძალიან ნუი ქლიავი. გახსოვთ ხო რომ ვიდეო რომ ვიყიდე, მეთქი ჩვენთან ბევრს არ აღჭამ, ჩვენთან უფრო საჭმელში და ნამცხვარში გაგდება უფრო სწორად ნამცხვარში. ხო და ახლა მინდა რომ გავაკეთო ხაჭოიანი ცომი, მაგრამ მე ხაჭო არ მაქვს სახლში, მაგრამ ძალიან მინდა მაქვს გაკეთება. ამიტომ ხაჭოს მაგივრად. ტიბაიუძი ხოდა გავაკეთოთ მაწვნიანი ცომი. მე მგონი არ იქნება განსხვავება და გულში ვუყოთ ჩვენი კლიავები, თქვენ შეგიძლიათ უყოთ ვაშლიც, მარწყვიც, მაგრამ მარწყვის სეზონი საერთოდ აღარ არის. ამიტომ დავიწყოთ ცომის გაკეთება, რადგან შემდეგ უნდა 1 საათი მაინც მაცივარში დაისვენოს. ძალიან ადვილი რეცეპტია, მეგობრებო. ასე იგი, შაქარი 100 გრამი. ასე. 1 კვერცხი. ორასი გრამი მაწონი. დავუმატეთ ვანილი. კარგად მოურიეთ. და ახლა დავუმატეთ 300 გრამი. მეცადეთ 300 გრამი ფქვილი. I never want to look at a house in the garden. Never want to like you.
ცოტათი შუქი ჩავაბნელი, რადგან არ ჩანდა კარგად, მეგობრებო. Აი ნახეთ. Გავიკეთებ ხელთათ მას, რადგან ჯერ არ არის კარგად სქელი, ამას კიდე უნდა ფქვილი. Მე ახლა ცოტათი დაუმატებ ზეთს, ან თქვენ თუ კარაქი გაქვთ, კარაქი დაუმატეთ, მე ზეთი მირჩევნია. Radgan, ჩვენ ფხვიერი არ გვინდა. ნახეთ, აღარ იკრავს ხელებზე, ცოტათი უკვე ძალიან. ამიტომ ახლა შეგიძლიათ ჩადოთ მაცივარში 1 საათი მაქსიმუმ. და რა თქმა უნდა, არ გვავიწყდება ჩვენი ქათამი არანაირად. ნახეთ, ხო გითხარით როგორი ცხიმიანია მეთქი? აი ჯობდა რომ გავაკეთე ბულიონი, კარგი ცხიმიანი ბულიონი მექნება ბავშვისთვის. გადასარევია. აბა შემოკარგებო, დავბრუნდი. ნახეთ, როგორ დავჭერი წვრილად ჩვენი ქლიავი. დამჭირდება შაქარი, რადგან ზემოდან მოვალყე ძალიან ცოტა შაქარს. მაგრამ სიმართლე გითხარი, ძალიან თქმულებია და მჟავეებია. აქ გვაქვს ჩვენი გამოსაცხობი ქაღალდი. ოპკა, კამერის ფეხს გამოვიყენებ, რომ დავიჭერ ჩემი ქაღალდი. აქ მაქვს ყავა, მეუღლეც მოვიდა, დამიკეთა ყავა. მიყვარს საღამოს ყავის დალება. ჩვენი ცომი გამოვიღე. ისევ ერთი ფავორიტი კარგებო. ნახეთ, რა კარგი ცომი გამოგვივიდა. რა გამახსენდა იცით რო შემიძლია მოვაყარო? ვანილი, ვანილი. ვანილს მოვაყრე ძალიან ცოტა ზემოდან. ესე იგი, ვიღებ ცოტათი ცომს. აი ესე. ვაპდოთ პირდაპირ ჩვენს ქაღალდზე. ხედავთ რომ ეს, ხო. ცოტით მოვიყრე ახლა ცოტა. ესე. გავაპდოთ ახლა. გავაბრწყელოთ. შუაში ცოტა მეტად გავბრწყელოთ, აქეთ იქითა დაჭირდება. და გავაკეთებთ. აი ახლა ვე გაჩვენებთ. ესე იგი, მოდავთ თქვენი ქლიავი. ვემ როგორი წითელი ქლიავი მაქვს. აი ესე, ცოტათი ვანილი. ძალიან ცოტა ისე. ზემოდან რო გემოვისცეს. ცოტი კიდევ ვყოფ. და ახლა გააკეთეთ ისე როგორც აი გვირილასავით. გვირგვინი. არ შეკრათ როგორც ხინკალი უფრო სწორად. აი ესე შეგიძლიათ გავუკეთოთ რა ესეთი წვებივით. მაგრამ აი ესე უნდა დარჩეს. და აი ჩვენი ლამაზი დესერტიც. იგივეს ვაკეთებთ. When you said you couldn't take us too seriously, I must admit I was relieved. Cause I never wanna play happy families with you, but I like having you around. I'm fully aware this
this is a flash in the pan, but we can still have fun for now. Heri, heri, umelchi, asotmos gradusze, odstati, odzakhoti tsuti. Chemo kargebo, nakhet, shekhedet am silamazes. Vame me zalien momzons, stumari miigo, ojaxsasiamovno. Rats sastauli, nakhet, ubralot, matsmis, tsomi. Da chvulebrevi kliavi, nakhet, ra silamazeo. Autsilbat unda gavsindot es qualapi. Чему каргебо, чему ткбилебо. Дгэс ак дагэвши дабэбит. Мэ ძალიან месием уна гавизеро ткуэнтан эртат чэми рецептри. Чем сац пирвели иго. Мэц пирвлад дагэсте ткуэнтан эртат. Мэ мгони гамогувидэ ძალიან ламазеби. Да давылдусэти кацэмэс да уцлат гавсинжа. Миндуте ძალიან დიდი მადლობა მომეხადა თქვენი ესეთი აქტიური და ესეთი კეთილი და ძალიან თკბილი კომენტარებისთვის. ჩემი ბოლო ვიდეო ძალიან მოგეწონა და ძალიან გამიხარდა რომ თქვენ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, რა თქმა უნდა. როგორც იცით, მე ვმუშაობ და ვერ ვასწრებ, რა თქმა უნდა, ყოველ დღე გადავიღო, ავიღო კამერა და გადავიღო თქვენთვის ვიდეოები. Да, რა თქმა უნდა, მე მინდა რომ გადავიღო ისეთი ვიდეოები, რომლებიც მოგცემენ თქვენ რამე ახალს გასწავლით, იდეას მოგცემთ და რა თქმა უნდა, სიამოვნებას. მე არ მინდა უბრალოდ ავიღო კამერა და ვილაპარაკო და ეს ჩახჩუხი მთელი ხმა ყველაფრის. მე ესეთი ვიდეოები საერთოდ არ მომწონს. მე მეყვარს კარგი და ლამაზი ვიდეოები მუსიკით, ყველანაირი გაფორმებით, ყველანაირი სისუფთავე, ყველანაირი მოვლა, ყველანაირად ლამაზად გაკეთება. თქვენ კარგად იცით, მე ესე დავიწყე და ასეც მინდა რომ გავაგრძელო. ამიტომ ძალიან გთხოვთ გამიგოთ. ყოველ დღე ჩემ ვიდეოებს ვერ გამოუშვებ, მაგრამ ვეცდები რომ შაბათ-კვირას გამოუშვა, რაც შეიძლება მეტი ვიდეო, რადგან მე შაბათ-კვირას ვაკეთებ ისეთ რაღაცებს, რის თქვენთან გაზიარება მინდა. გაჩვენოთ ჩემი საყიდლები, სეირნობა, დალაგება, ახალი რამის გაკეთება, ოჯახური ვლოგი. და ამიტომ ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზებო, დაუბრუნდები აუცილებლად ყოველ შაბათ-კვირას. ვეცდები რომ გამოუშვა ერთი ვიდეო მაინც, მაგრამ ვეცდები ხოლმე რომ გამოუშვა, რა თქმა უნდა, კვირაშიც. ახლა დრო მქონდა და ამიტომ გამოუშვი და გავაკეთე ნამცხვარი თქვენთან ერთად. მეც მინდოდა ამ ნამცხვრის დატესტვა, უკვე დიდი ხანია. და აი ესე ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზებო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი კომენტარებისთვის და თქვენი ისეთი აქტიური, ძალიან ბევრი გამომწერი და მემატა ეს ორი დღის განმავლობაში. და ასე ჩემო კარგებო, ამიტომ კოცნი, ძალიან დიდი მადლობა მისმენ და გამიგეთ. და მე ძალიან მალე დაბრუნდები, რა თქმა უნდა. სად წავალ, სად გიჟდები თქვენზე.